გაგზურებულ გვაზას ცხრაწლი სწავლა მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ჭადრაკი. რა თქმა უნდა, ფეხბურთი მიყვარს სკოლაზე უფრო. უკვე 2 წელია ვთამაშობ დინამო ბათუმში. ვთამაშობ ცენტრალური მცველის პოზიციაზე. მწვრთნელმა თავიდან გვითხრა, ვის ადგინდო და იქ ვთამაშობ. მე მინდოდა დაცვაში და მწვრთელმაც დაცვაში დამაყენა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის მესი და საყვარელი გუნდი არის დინამო ბათუმი. მე მინდა საფეხბურთო კარიერა დავიწყო დინამო ბათუმში. მე გადავალ მილანში და შემდეგ კიდევ ბარსაში. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 33 წლამდე. ფეხბურთის თამაში თავს რომ დავანებ, გავხდები პოლიციელი. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავი პილოტი. მე იმიტომ გადავიფიქრე, რომ ძალიან შემიყვარდა ფეხბურთი. ფეხბურთი ჩემი მწვრთნელები არიან ზაურ სურმავა და ლუკა ოკუჯოვა. ჩემი აზრით ფეხბურთს უკეთესად თამაშობს ლუკა მასწავლებელი. მაგრამ ზაური მასწავლებელი უკეთესი მეკარეა. ფეხბურთი ყველაზე რთული არის მეკარეობა. მე დინამოში უკვე მქონდა 27 შეჯიბრება. ყველაზე კარგად მომახსოვრდა დელფინებს რო ვეთამაშეთ. იმიტომ რომ დიდი ანგარიშით მოვიგეთ. მაგ თამაში მე გავიტანე 2 გოლი. მოვიგეთ 22. ჩემს კარიერაში სულ გატანილი მაგ 24 გოლი. ერთ გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ჩემმა თანაგუნდელმა ჩამეწოდა და შევსრიალდე და გოლი გავიტანე. მე ასევე მიყვარს ჭადრაკი და ჭადრაკის წრეს დავდიოდი 6 თვე. მე იმიტომ გამოვედი, რომ დრო აღარ მქონდა. ჩემი დროის უმეტეს ნაწილი ხარჯება კომპიუტერის თამაში, ტელეფონის თამაში, მეგობრებთან გაგრძელებაში და ძილში. ჭადრაკში ჩემი საყვარელი ფიგურაა ლაზიერი. ჩემთვის კომფორტულია შავების თამაში. ჩემ თავს როგორ ვთამაშო შავებით რომ ვიქნები, მაშინ მოვიგე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მასწავლებლები და კარგი კლასელები მყავს. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის გეგა შაინიძე. ყველაზე ცელქია დათო პატარაძე. ყველაზე მშვიდი არის სანდრო მომულაძე. ყველაზე იმედის მომცმია ლუკა ფუტკარაძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპათიური. კი ვარ სიმპათიური, მაგრამ შეყვარებული არც მყოლია და არც მყავს. იმიტომ მყავს, რომ ჯერ შესაფერის გოგო არ შემხვედრია. საერთოდ გოგო უნდა იყოს ჭკვიანი, ლამაზი, კეთილი, მოწესრიგებული და სხვა. ასეთი გოგო თუ შემხვდება, აუცილებლად შევეყვარებ. ჩემი აზრით ცოლს მოვიყვან, როცა ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ მარის და ანდრეას. ჩემს ცოლს დავარქმევ ელენეს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ლელა მოწონალიძე, იმიტომ რომ მას გვეყვირის, წყნარია და კარგად გვასწავლის. ახლა მინდა ვიყო 18 წლის სკოლას დავამთავრებ და დიდ ფეხბურთს ვთამაშებ. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო, მამიკო და ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს 2 ძმა და 1 და. ჩემი ძმა არის 3 წელს და ქვია გუგა. ეს არის ცელქი, მოუსვენარი, ბრაზიანი, არაფერს არ გაძლევს და ნერვებს მიშლის. მაგრამ მთლიანობაში მაინც კარგი ბიჭია. ჩემი აზრით გუგა რომ გაზრდება, გამოვა ტრაქტორის მძღოლი. სულ ტრაქტორებს თამაშობს და იმიტომ. მამიკო არის კეთილი, სიმპათიური და ყველაფერს მსმენელს. დედიკო არის ლამაზი, მშვენიერი, კეთილი, კარგი და სხვა. აკეთებს ძალიან გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია მაკარონი და ქაბაბი. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესო. ჩემი საყვარელი წიგნია ბარონ მიუნჰაუზენი. მე რომ წერალი ვიყო, წიგნს დავწერდი ომზე. ამ წიგნში მე ვიქნებოდი ჯარისკაცი და ომში გავიმარჯვებდი. ჩემი ოცნების საჯუქარია ნამდვილი მანქანა. 24 წელს რომ გავხდები, ვიყიდი თეთრ ჰიუნდაის. ჩადასმული ჯოხი რომ მქონდეს, შემეძლებოდა ფრენა. ეს არის ჩემი ბავშვობის ოცნება. ახლა მე ფრენა შემეძლებს, აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი პარიზში. წინა მონაწილეებს დამეტოვა კითხვა, ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ მეგობარ ანდრეა ბალაძესთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელიც სუპერგზელა უნდა რომ მქონდეს. მე მაგალითად მინდა მქონდეს გაუჩინარების სუპერგზელა. ბედნიერება არის სხვა ქვეყნებში მოგზაურობაზე დედიკოს და მამიკოს სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.